თბილისიდან 400 კილომეტრში შესაძლოა რუსეთის სამხედრო ბაზა აშენდეს. დიმიტრი მედვედევმა და სერგეი ბაღაფშმა ხელშეკრულებას ხელი უკვე მოაწერეს. თვითგამოცხადებული რესპუბლიკის მთავრობისთვის ეს მათივე უსაფრთხოების გარანტიაა. რუსეთისთვის კი აფხაზეთის ხანგრძლივად შენარჩუნების, რადგან შეთანხმება თითქმის ნახევარი საუკუნის ვადით და გაგრძელების პერსპექტივით დაიდო. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დიპლომატიურ კორპუსს კონფლიქტურ რეგიონებზე და ბაღაფში მედვედევის ახალ ხელშეკრულებაზე საათზე მეთხანს ესაუბრებოდა. ვაშაძის უწყებას იმედი აქვს, რომ საერთაშორისო საზოგადოება რუსეთს გუდაუთაში სამხედრო ბაზის გახსნის საშუალებას არ მისცემს. ამისთან უპასუხისმგებლო პროვოკაციული სახიფათო და ავანტიურისტული ნაბიჯები რუსეთის მხრიდან ძირს უთხრის EUTHOS როგორც ორგანიზაციას, ჩვეულებრივი შეიარაღებების შეძღუძვის ხელშეკრულებას ევროპაში და უკვე აღარ ვლაპარაკობ ისეთ ფუძემდებულ დოკუმენტებზე, როგორიც არის გაეროს წესდება და ასე შემდეგ. სანამ საქართველოში დასავლეთის რეაქციას ელოდებიან, საკუთარი პოზიცია უკვე გამოაცხადეს ნატოში. ალიანსი აფხაზეთის ტერიტორიაზე რუსული სამხედრო ბაზის შესახებ მოსკოვისა და სოხუმის რეჟიმის შეთანხმებას გმობს და არალეგიტიმურად აფასებს. საქართველოში ნატოს შემდეგ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების გამოხმაურებასაც ელოდებიან. ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ გუშინ ოჩამჩოს აკვატორიაში გამოჩნდა ორი მოიერიშე კატარღა, ეს არის მანგუსტის სტეპის და სობოლის სტეპის. რეალურად ჩანს, რომ ეს არის მოიერიშე გემები, ეს აგრეთვე არის დარღვევა კავკასიაში შეიარაღებასთან დაკავშირებით და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები დავაყენოთ საქმის კურსში. საბჭოთა კავშირის არაერთი ხელშეკრულება ჰქონდა გაფორმებული და აფორმებდა ბოლო თავისი არსებობის მანძილზე სხვადასხვა სახელმწიფოებთან, მაგრამ ეს სახელმწიფო საბჭოთა კავშირი დაიშალა, ყველამ კარგად იცის, ამიტომ რაც არ უნდა აფორმოს თავის თავთან, ეს მაინც ყოველთვის იქნება არალეგიტიმური და ეს ყველაფერი გაუქმდება. ჯერჯერობით უცნობია, როგორ გაგრძელდება 17 თებერვალს მოწერილი ხელშეკრულება. კონკრეტულად რა რაოდენობის სამხედრო ტექნიკისა და ცოცხალი ძალის განთავსებას გეგმავს რუსეთი გუდაუთაში. ცნობილია მხოლოდ ის, რომ დოკუმენტს, რომელსაც დიმიტრი მედვედევი და სერგეი ბაღაფში აწერენ ხელს, 59 წლიანი ვადა აქვს და სურვილის შემთხვევაში მისი 15 წლით გაგრძელებაცაა შესაძლებელი.